მოგესალმებით ბავშვებო. დღეს მინდა შემოგთავაზოთ თემა, როგორ იცვლება ბუნება გაზაფხულზე. გაზაფხული წელიწადის ყველაზე ლამაზი დროა. მზე უფრო და უფრო თვალის მომჭრელად ანათებს. გაზაფხულის სითბო დედამიწა გააღვიძა. ხოვლის გადნობამდე დაიწყო ამოსვლა ენზელებმა და ოჩივარდებმა. შემდეგ მათ მოხვა ია, ხურისულა, თეთრყვავილა. არემარე წვანით შეიმოსა. სითბო ხეებიც ზამთრის ძილისაგან გამოაღვიძა. მათ ჯერ კოკრები გამოიტანეს, შემდეგ კი თეთრად და ვარდისფრად აფეთქდნენ ალუჩები და ატმები. ფერად-ფერადი ყვავილებით შეიმოსნენ ბუჩქები. მერცხლებმა მშობლიურ მხარეს მოაშურეს და მათაც გაზაფხულის მოსვლა გვახარეს. აჩხრიალდნენ ნაკადულებიც. ზოგჯერ გაზაფხულის წვიმა ასველებს მწვანედ მოხასხასე ბალახით დაფარულ ველ მინდვრებს. გაზაფხულდა ბუჩქის ძირას, თავს იწონებს ნაზი ია. ჩვენს სალხენად კოკობ ვარცაც ეშხით გული გაუღია. ხავერდივით მწვანე ბალახს აბიბინებს იო ნაზად. თითქოს უნდა დაეფინოს იმ ყვავილებს ფიანდაზად.